გადაცემის სტუმარი გახლავთ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ნიუჰოსპიტალის პედიატრიული ამბულატორიული სამსახურის უფროსი კლინიკა მზიურიმედის ექიმი პედიატრი ქალბატონი ინგა მამუჩიშვილი რომელსაც მივესალმებით და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა თქვენ დაინტერესებისთვის. მე პირველი ბლოკი დავიწყე მოკლედ ჩემი სახელით და მთელი სამედიცინო საზოგადოების სახელით თანადგომა ბატონი ვაჟა გაფრინდაშვილის მიმართ და მისი ოჯახის მიმართ, რაც მნიშვნელოვანი არის ჩვენი არა მარტო სამედიცინო საზოგადოებისთვის, არამედ მთელი საქართველოს მოსახლეობისათვის და კიდევ ერთხელ უერთდები მოკლედ აღნიშნულ თანადგომას და იმ ესე ვთქვათ მოწოდებას, რომ თავისუფლება ვაჟა გაფრინდაშვილს, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ქალბატონო ინგა, ხშირ შემთხვევაში ძირითადი ესე ვთქვათ კითხვები ალბათ პრაქტიკაში მშობლებისგან და ჩივილი თუ შეიძლება ესე უწოდოთ მოდის ხოლმე რომ ბავშვი ხშირად ტირის გარკვეული ესე ვთქვათ უძილობა აქვს აი ამ ტირილის გამო და ხშირად მშობლები ამას უკავშირებენ ყველაფერს ესე ვთქვათ მუცლის არეში განვითარებულ დისკომფორტს ანუ კოლიკას რამდენად თუმცა ბოლო პერიოდის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ განათლებული არის მაინც მშობლები ამ კუთხითაც, რამდენად ხშირად მოდიან აი ამ ჩივილით, ანუ მუცლის არეში დისკომფორტის გამო ბავშვთა ესე ვთქვათ ტირილი, რამდენად ხშირია ხოლმე თქვენ პრაქტიკაში? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს მსმენელს და მინდა მეც თქვენი ეთერით ვისარგებლო და გამოვუცხადო სოლიდარობა ბატონ ვაჟა გაფრინდაშვილს, რომელიც დღეს იმყოფება ოკუპანტების ტყვეობაში და ჩვენ მას ძალიან დიდი იმედით და ძალიან მოკლე დროში ველით უკვე ჩვენს გვერდით ისევ და მას ელის უამრავი პაციენტი, ეს პირადად ვიცი. გადავიდეთ თემაზე. ძალიან საინტერესო თემაა, იმიტომ რომ დღის განმავლობაში აუარებელი კითხვა ისმება ამასთან დაკავშირებით. ოჯახში ჩნდება პატარა, ეს არის უდიდესი ბედნიერება, მაგრამ მისი ოჯახში შებრძანება დაკავშირებულია აგრეთვე უზარმაზარ აჟიოტაჟთან, იმიტომ რომ ეს არის უჩვეულო პატარა ესეთი მომენტი უხერხულობის, რომ ოჯახში შემოვიდა ბავშვი და არიციან რა გააკეთონ, დაბნეულები არიან მშობლები და რაც მთავარია თვითონ ბავშვიც, იმიტომ რომ ის მოწყდა იმ შესანიშნავ გარემოს, სადაც იმყოფებოდა, სადაც იყო აბსოლუტურად უზრუნველად დაცული და უცებ ჭიპლარის გადაკვამვის შემდეგ, გადაჭრის შემდეგ ბავშვი აღმოჩნდა აბსოლუტურად დამოუკიდებელი და უნდა შეეგუოს ამ სამყაროს. იყო რაღაც ძალიან ბევრი მომენტები ახალშობილის ცხოვრებაში, როდესაც ბავშვი იწყებდა ტირილს, როდესაც ბავშვის კანი ჭრელდებოდა, როდესაც ბავშვი დავუშვათ თითქოს და პატარა აპნოეს აკეთებდა სუნთქვაში და ეს ყველაფერი პათოლოგიად ითვლებოდა, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი ადაპტაციული მდგომარეობა, პატარა ეგუება გარემოს, სამყაროს, ეგუება იმ ოჯახს, სადაც იმყოფება და ძალიან ხშირად ტირის. ტირის ბავშვი სხვადასხვა მიზეზის გამო, ტირის ბავშვი მაშინ, როდესაც მას აქვს დისკომფორტი, თუმცა ძალიან საინტერესოა რომ აქვთ ინგლისელებს აი ბოლო პერიოდში ხშირად ვიმეორებ, რომ თურმე ბავშვს ახსოვს მშობიარობის ტკივილი ისევე როგორც დედას და სადღაც ეს ტკივილი მიყვება გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ინგლისელები ამბობენ რომ მიეცით ბავშვს ამოტირების საშუალებაა რა. ძალიან ხშირად ბავშვი მოვლილი, ანუ მას ნაწყავთა მოქმედება ჰქონდა, საკვები მიირთვა, გამოცვლილია, მაგრამ მაინც ტირის. ასეთ შემთხვევაში სწორედ ამასთან უნდა ჰქონდეს საქმე, მაგრამ ყველაზე უფრო ხშირი მიზეზი ბავშვის ტირილის ეს არის ეგრეთ წოდებული ჩვილ-ბავშვთა კოლიკა. ჩვილ-ბავშვთა კოლიკა, მუცლის ჭვალი, სამთვიანთა კოლიკა, ასე ვუწოდებთ მას, იმიტომ რომ განსაკუთრებით აწუხებთ ის სამთვემდე ასაკის ბავშვებს, მეორდება კვირაში 3-ჯერ, 3 საათით განსაკუთრებით ერთსა და იმავე დროს და მისთვის დამახასიათებელია ძალიან განსხვავებული კლინიკური სურათი, როგორც მშობლები აღწერენ, რომ უცებ სრული ჯანმრთელობის ფონზე, სრული სიმშვიდის ფონზე ბავშვი იწყებს ტირილს ძალიან ისეთი გამწარებული, წითლდება სახეზე, ფეხებს იჭერს მუცელზე, ხელებს იჭერს მტევნებს მუშტებად და ვერ გაუგიათ რა მოხდა, რატომ ატირდა ბავშვი ასე უცებ. აი სწორედ ამაში გამოიხატება ხოლმე მუცლის კოლიკის სიმპტომები, მუცლის ჭვალის სიმპტომები და ზოგჯერ ესეთი მდგომარეობა სამწუხაროდ 3 საათამდე გრძელდება და მთელი ოჯახი დარბის ამ დროს და არიციან რა გააკეთონ იმისათვის რომ როგორღაც ბავშვი ჩაამშვიდონ. მაგრამ აი როგორც იწყება ეს ტკივილი მოულოდნელად, ასევე მოულოდნელად შეიძლება დამთავრდეს და ბავშვმა დაიძინოს და მიეცეს ღრმა ძილს.
დიახ, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ყველა გამოვლინება კოლიკის არ საჭიროებს გარკვეულ, ესე ვთქვათ, რაღაც მედიკამენტოზურ ჩარევებს იქნება ეს თუ სხვადასხვა ტიპის ჩარევას. იცით რა, ზოგადად აი დღევანდელი საერთაშორისო კვლევებით, up-to-date მონაცემებით არ საჭიროებს ბავშვი რაღაც განსაკუთრებული მედიკამენტების მიცემას ასეთ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არის მოვლენა, მოგეხსენებათ, ბავშვი იბადება ფაქტიურად სტერილური ნაწლავით და ძალიან მალე, თითქმის პირველივე საათში ხდება მისი ნაწლავის შევსება უკვე სხვადასხვა ბაქტერიებით და იწყებს მისი მიკრობიოტა ჩამოყალიბებას, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი მიზეზია ამ ჩულბოშთა კოლიკის. გარდა ამისა, ბავშვი ეჭიდება ძუძუს, იწყებს ჭამას ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ იპოვა დედა სხვა მხრივად, ეს არ არის მხოლოდ შიმშილის ასეთი გამძაფრებული მოთხოვნილება შეგრძნება. დიახ, ის პოულობს დედას, იწყებს წოვას ძალიან სწრაფად, ამას ახლავს აეროფაგია და ბავშვი ყლაპავს დიდი რაოდენობით აირებს. ამ შემთხვევაში მინდა აღვნიშნო ისიც, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახში არსებულ სიტუაციას. როგორი სიმშვიდეა ოჯახში, როგორი სიტუაციაა, როგორ მშვიდად არიან მშობლები, რამდენად არასტრესოგენული გარემოა, რამდენად იხუტებენ ბავშვს და რამდენად ეფერებიან მას. აი ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამ კოლიკისთვის არის დამამშვიდებელი, დამაწყნარებელი. ამ დროს ბავშვი უნდა აიყვანო, ჩაიხუტო, მიიკრა გულზე, ასე ვთქვათ, ჩაუთბო მუცელი, შეიძლება მუხლზე გადაიწვინო, შეიძლება თბილი საფენები დაადო, შეიძლება ასეირნო და ძალიან ხშირად მშობლები ამ კითხვას სვამენ ხოლმე, რომ აი იცით როგორ მოუხსენით აი ეს ბავშვის ტკივილი, ჩავსვით მანქანაში და გავიყვანით და მანქანით ვიარეთ მთელი საღამო და ბავშვს მოეხსნა ტკივილი. ანუ ეს განსაკუთრებულად ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად გამოიკვეთა. არ ვახტუნავე ბავშვი ესე ხელში ვათამაში, ანუ მივეცი რაღაც გარკვეული მდგომარეობა. განსაკუთრებით მამიკოებს მინდა ვთქვა, იმიტომ რომ მამას აქვს შედარებით დიდი ხელი და ამ ხელის გულზე თბილად გადაწონილი ბავშვი თავი მუცლის მხრით ძალიან ისეთ დიდ სიმშვიდეს აძლევს ხოლმე მუცელს და ეს კოლიკა იხსნება, მაგრამ ზოგჯერ მართლა უტანელი ხდება და განსაკუთრებული სიმძაფრით აღწერენ ხოლმე ამას მშობლები, უძილო ღამეები, გათენებული ღამეები, ეს ძალიან მოქმედებს მშობლის სოციუმზეც, ის სამსახურში ვეღარ მიდის, ვეღარ აზროვნებს, აღარ უნდა არაფერი ამ ქვეყანაზე და ამ ჩივილებით მოგმართავენ. როგორმე იქნებ დაგვიწყნაროთ ბავშვი. დიახ, თქვენ ახსენეთ ქალბატონო ინგა, რომ დაახლოებით შესაძლებელია კვირაში სამჯერ გამოვლინდეს აღნიშნული მდგომარეობა. მაგრამ ხშირად არის ხოლმე, რომ მშობლები, ესე ვთქვათ, უჩივიან თითქმის ყოველდღიურ, ესე ვთქვათ, აღნიშნულ მდგომარეობას. რამდენად არის დაკავშირებული კოლიკის განვითარება, იგივე თუ როგორ არის მოვლენილი ბავშვი ამ ქვეყანაზე, ეს იყო საკეისრო კვეთა, თუ ეს იყო ფიზიოლოგიური მშობიარობა და რამდენად არის დაკავშირებული ასევე თუ რა საკვებს ვაწვდით მას, ეს არის დედის რძე, თუ ეს არის ხელოვნური კვება. დიახ, ნამდვილად დაკავშირებულია. თითოეული ფაქტორი ახდენს გავლენას ახალშობილის კოლიკაზე. რა თქმა უნდა, ბავშვები, რომლებიც ბუნებრივი გზით იბადებიან, უფრო მარტივად უმკლავდებიან ამ პრობლემასაც, კოლიკის პრობლემას. ბავშვები, რომლებიც იმყოფებიან ბუნებრივ კვებაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ძუძუთი კვება, ბუნებრივი კვება, ეს არის უალტერნატივო საკვები ბავშვისათვის და განსაკუთრებით მე არ ვარ მაინც და მაინც მომხრე იმისა, რომ დედამ ძალიან მკაცრად დაიცვას დიეტა ძუძუთი კვების შემთხვევაში და იყოს პრაქტიკულად მშიერი. ზოგიერთი დედა ამას აკეთებს, ამიტომ ვუსვამ ხაზს. დედამ უნდა მიიღოს აბსოლუტურად ყველაფერი. წონის კლების მიზნით რადიკალურ, ესე ვთქვათ, რადიკალურ დიეტას მიმართავენ და სხვა შორის ამ პერიოდში კოლიკა კიდევ უფრო მძაფრდება, იმიტომ რომ შესაძლოა ბავშვი ვერ ღებულობდეს იმ ინგრედიენტებს და აქ იმის მომენტიც იყოს, რომ ვერ ნაყრნდება ბავშვი და აქედან გამომდინარე კი ვართ მომხრე იმისა, რომ free feeding, ანუ თავისუფალი კვების პრინციპის მომხრე ვართ ჩვენ ყველა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ხშირად ვითხოვს კიდევ უფრო და გამომდინარე იქიდან, რომ აი დედებს სვამენ დიეტაზე, თუნდაც იმის გამო, რომ აი ბავშვს მუცელი შეებერება, დაუგროვდება გაზები და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს ბავშვისთვის ადაპტაციის პერიოდი. დედამ უნდა მიიღოს ყველაფერი მცირე ულუფებით, რა თქმა უნდა, ის პროდუქტებიც კი, რომელიც შესაძლოა იწოვდეს შებერილობას, მაგრამ დედამ თვითონ უნდა მოიწეს რიგოს კუჭნაწყლის ტრაქტის ფუნქცია ამის
მომხრე ნამდვილად ვარ იმ დედებში, ეს უკვე ამის სტატისტიკური მაჩვენებლები მაქვს მე, იმ დედებში, რომლებიც თვითონ არიან მოწესრიგებულები და თვითონ აქვს მოწესრიგებული კუჭ-ნაწლავის ტრაქტის მოქმედება, ბავშვებშიც ეს პრობლემა ნაკლებად არის, მაგრამ ბავშვთა 70-80% კოლიკა აღენიშნება. ჩვენ ვისაუბრეთ მეტნაკლებად მოკლედ კოლიკის განვითარების მიზეზებზე და მის ესე ვთქვათ ინტენსივობაზე, თუ რასთან არის ასევე დაკავშირებული. მაგრამ ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ არსებობს საქართველოში ეს ტენდენცია და ვერსაც ვერ გავეცევით ქალბატონო ინგა და თქვენ დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ქონიათ პრაქტიკაში აღნიშნული ესე ვთქვათ მდგომარეობით, როდესაც უკვე მოდიან ისეთ მდგომარეობაში, რომ აი ყველა მეთოდი ნაცადი აქვთ და ყველა მეთოდში მე ვგულისხმობ არა ვთქვათ იქ სამედიცინო პერსონალის ჩარევით, არამედ მეზობელის გამოცდილება, ბიცოლის, მამიდის გამოცდილება და ასე შემდეგ, ანუ რაღაცა ისეთი ოჯახური მეთოდებით ამ კოლიკის ესე ვთქვათ მკურნალობა იმ შემთხვევებშიც, როდესაც შესაძლებელია საერთოდ ჩარევა არ ჭირდებოდეს და როგორც აღნიშნეთ წინა ბლოკში სპონტანურად მოხდეს მისი მოგვარება, ისევე როგორც დაწყება მოხდა, ამ შემთხვევაში ხდება თუ არა აღნიშნული ესე ვთქვათ მდგომარეობის გამწვავება და გიწევთ თუ არა უფრო რადიკალური ჩარევა შემდგომში, ანუ რამდენად აფუჭებს მოკლედ უხეშად რო ვთქვათ მშობელი ამ დროს ბავშვს. დიახ, ნამდვილად არის ასე. დღეს მე მივესალმები იმ ფაქტს, რომ ჩვენი მშობლები, ახალგაზრდა დედიკოები, ბებია, ბაბუები, სხვა შორის აღმზელები, ძიძები, რომლებიც ბავშვების ირგვლივ ტრიალებენ, საკმაოდ განათლებულები არიან. მათ აქვთ აუარებელი ინფორმაცია და განსაკუთრებით ამ სოციალური ქსელები დღებულობენ ძალიან ბევრ ინფორმაციას და ერთმანეთს ასწავლიან. ეს მე ასე ვეცახი ხოლმე სამზარეულოში მიღებული რჩევა და არიგებები, როდესაც ჯგუფებიც არის რაღაც სპეციალური, რომლებიც ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რომ ერთმანეთს უფრო უჯერებენ ვიდრე გამოცდილ ექიმს და უფრო ითვალისწინებენ ერთმანეთის რჩევებს ვიდრე გამოცდილი ექიმის რჩევებს, მაგრამ ასეთ შემთხვევაში ბავშვი შეიძლება მართლა მივიყვანოთ სავალალო მდგომარეობამდე. ამიტომ სასურველია, რა თქმა უნდა, ყველა მოусმინოს თავის საკუთარ პედიატრს ასეთ შემთხვევაში და ბავშვს დაეხმაროს თუ ეს კოლიკა გაუსაძლისია და თუ მართლა ძალიან დიდ დისკომფორტს ანიჭებს ბავშვს პირველ რიგში, მაგრამ აქვე წეგან აღნიშნეთ, რომ მშობლებიც არიან ხოლმე სერიოზულ დისკომფორტში და ისინი ზოგჯერ შრომის უნარსაც კი კარგავენ. მართლა არის ასეთი შემთხვევები და ხშირად ჩვენ ნევროლოგებთან ერთად გვიწევს ხოლმე ერთობლივად რაღაცა ღონისძიებების გატარება და ჩვენ ვურჩევთ ხოლმე რომ ნევროლოგსაც კი მიმართონ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად საჭიროა ბავშვის დამშვიდება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს ბანალურად ვიცით ვიტყვი ტკივილმა აყოლვა იცის და აი ასეთ შემთხვევაში შეიძლება მშობლები ამბობენ ხოლმე ხშირად ძილი აუვარდა თავში, ტკივილი აუვარდა თავში, ხო? ეს უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ბავშვის ნერვული სისტემა გაღიზიანდა და რა თქმა უნდა, საჭიროებს ბავშვი კვალიფიციურ დახმარებას პედიატრისა, ზოგჯერ ნევროლოგის ჩართვას გვიხდება ხოლმე და რა თქმა უნდა, ჩვენ ესე რეფერალს ვაკეთებთ ზოგჯერ ნევროლოგთან ასეთი შემთხვევებით. დიახ და ამ დროს ხდება რა თქმა უნდა მედიკამენტოზურად. ხდება უკვე მედიკამენტოზური დახმარების გამოყენება, თუმცა კოლიკის შემთხვევაში აი აუარებელი სხვადასხვა გაზმდენი ეწოთები აქვთ ნაყიდი მშობლებს, სხვადასხვა პრობიოტიკები აქვთ შეძენილი და აქედან გამომდინარე დამხვედრია ხშირად თაროების სავსე სხვადასხვა სახის მედიკამენტებით, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მშობელი აღნიშნავს, რომ ბავშვს მაინც არ აქვს არანაირი შვება. მაგრამ აი მე ვამბობ ხოლმე ამას ისეთი გრძნობით, სიამაყეს გრძნობით ერთხელ მყავდა ერთი პაციენტი, რომელიც ისრაელიდან იყო და მას ხელში ჰქონდა საშუალება ესეთი წვეთები, ბეიბიქალმი, რომელთაც დავინტერესდი, იმიტომ რომ ბავშვი იყო 2 თვის და დედამ აღნიშნა, რომ ბავშვი წოვს ძუძუს და ძინავს მშვიდად. და ნუ რა იყო ასეთი, იმიტომ რომ ამ ბავშვს არ ჰქონდა არანაირი კოლიკის ნიშნები. დავინტერესდი და როდესაც შევისწავლე ეს პრეპარატი და ვნახე რა შემცველობა აქვს მას, რომ აბსოლუტურად არ შეიცავს შაქარს, აბსოლუტურად არ შეიცავს გლუტენს, არ შეიცავს დანამატებს, არ შეიცავს საღებავებს, არომატიზატორებს და ასე შემდეგ და აბსოლუტურად ბუნებრივია და როდესაც დავინახე, რომ მსგავსი საშუალება გამოჩნდა ქართულ ფარმაცევტულ ბაზარზე, ძალიან მივესალმები ამ საშუალებას, რომელსაც ქვია ბეიბიქალმი.
ეს მართლა ძალიან კარგი საშუალება აღმოჩნდა იმისათვის, რომ ჩვენ ბავშვებს მივეხმაროთ და ძალიან დიდ პროცენტში დავუყოთ ეს ძალიან ძლიერი ტკივილი, რომელიც მას დისკომფორტს ანიჭებს. დიახ და ჩვენ რეკლამის დროს ვსაუბრობდით, რომ არსებობდა ადრე ძალიან ბევრი ესე ვთქვათ საშუალებები აი ამ აირების დაგროვების საწინააღმდეგო, რომელიც თვითონ შეიცავდა შაქარს და ნახშირწყლები ერთ-ერთი გამომწვევი არის სწორედ ნაწლავებში მეტეორიზმის, რაც კიდევ უფრო დისკომფორტს ქმნიდა. ჩვენ ვახსენეთ ისიც, რომ კვირაში 3-ჯერ დასაშვები არის, რომ თქვათ განვითარდეს ეს კოლიკა. როდის უნდა მოხდეს ბეიბიქალმის ჩართვა, ესე ვთქვათ, როგორც სამკურნალო საშუალება, რა ინტენსივობა ვთქვათ შეიძლება დავუკავშიროთ, რამდენჯერ კვირაში უნდა განვითარდეს კოლიკა, ან რამდენხანს უნდა გაგრძელდეს და ამის შემდგომ უკვე აუცილებლად ხდება ხოლმე აუცილებლობა ჩართვის ბეიბიქალმის. მოგახსენებთ, აი როდესაც მოყავთ ვიზიტზე პატარა ბავშვი, რომელიც არის დაუშვათ 10 დღის ან 2 კვირის, ხო? ასეთ შემთხვევაში მშობლები ხშირად აღნიშნავენ, რომ იცით, აბსოლუტურად არ ტირის, ჭამს და ძინავს. ნუ ხანდახან გამღიმებია კიდევაც, იმიტომ რომ როგორც წესი, ეს მდგომარეობა და კოლიკის მდგომარეობა იწყება 3 კვირის ასაკიდან და 3 კვირის ასაკიდან თუ აღენიშნა ბავშვს უკვე კოლიკის გამოხატულება და განსაკუთრებით აი ესეთი სახით, როგორც თქვით, კვირაში თვეში 3 კვირიდან და კვირაში 3 დღე 3 საათი შემაწუხებელი ტირილი, ასეთ შემთხვევაში სასურველია უკვე ამ პერიოდიდან დავიწყოთ ასეთი ანტიკოლიკური საშუალების გამოყენება, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ანტიკოლიკური საშუალება. ბეიბიქალმი არის ნაზავი იმ ბუნებრივი საშუალებების, როგორიც არის კამის ეთერზეთი, ანისულის ეთერზეთი და პიტნის ეთერზეთი, რომელიც შეწოვილია თხევად გლიცერინში. მას აქვს ძალიან მაღალი ხარისხი, ანუ თვითონ ძალიან მაღალი დონის საშუალება, ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი, არ შეიცავს შაქარს, საღებავებს და არ შეიცავს სხვადასხვა ემულგატორებს და დანამატებს, აბსოლუტურად ბუნებრივია და ეს ისეთი ბუნებრივი სახით არის მოწოდებული, რომელიც მშობელმა თვითონ უნდა განაზაოს იქ გარკვეული ნიშანია ბოთლზე და იმ ნიშნამდე უნდა განაზაოს გადადუღებული, გაგრილებული წყლით. პრეპარატი წარმოებულია ისრაელში, აქვს ძალიან მაღალი ხარისხი და ბუნებრივ ნედლეულზე მზადდება. ეს ნედლეული მოიპოვება როგორც ისრაელში, ასევე ჩამოდის ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ევროპის უამრავ ქვეყანაში ძალიან წარმატებით გამოიყენება, ამერიკის შეერთებულ შტატებში გამოიყენება და უკვე ჩვენც ესეთი აქტიური გამოყენება დავიწყეთ მისი. ამ პრეპარატის შევსების შემდეგ, აი გარკვეულ ისრამდე, როდესაც შევსება წყლით ეს პრეპარატი, თუ ჩვენ მას სწორად გამოვიყენებთ და ამ პრეპარატის უსაფრთხოებაზე მეტყველებს ისიც, რომ მისი ჯერადობა არ არის განსაზღვრული, ჩვენ შეგვიძლია ეს პრეპარატი წვეთების სახით, პრეპარატს ვახსენებთ, მაგრამ პრინციპში პრეპარატი არ არის, ეს არის დანამატი, საკვები დანამატი. უნდა შეინჯღრეს აუცილებლად ყველა მოხმარების წინ. ჯერ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ უსათუოდ უნდა შევისოს წყლით ისრამდე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მშობლები განზევების გარეშე პირდაპირ აძლევენ. უნდა შევისოს წყლით და აუცილებლად უნდა შეინჯღრეს ყველა მიცემის წინ, უნდა მიეცეს ბავშვს აუცილებლად კვების წინ, 10 წვეთი მისი ჯერადობა განსაზღვრული არ არის, ამიტომ ის შეგვიძლია მივიცეთ 8-ჯერ, 10-ჯერ და ნამდვილად მივაღწევთ შედეგს. პერიდოზირებას ადგილი არ აქვს არასოდეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მას აქვს აი ქალმის დამამშვიდებელი ეფექტიც, იმიტომ რომ თვითონ დანამატი არის ამოქაფების წინააღმდეგ, არის მოქმედებს მეტეორიზმის წინააღმდეგ, გარდა ამისა ის აწესრიგებს პერისტალტიკას და ამშვიდებს, რაც ყველაზე მთავარია, ბავშვებს ძინავთ მშვიდად. ისე რომ თვითონ ეს დანამატი შვებას გვრის ძალიან ბევრ ოჯახს დღეს უკვე და იმედია, რომ აი გაითვალისწინებენ ჩემს რჩევას, იმიტომ რომ მართლა არასოდეს არ მიყვარს საუბარი იმაზე, რაც არ არის ეფექტური. არ არის ეფექტური განსაკუთრებით ჩემი პატარა პაციენტებისთვის და ბეიბიქალმა თავისი ეფექტით მე მართლა გამააოცა. და რაც მნიშვნელოვანი არის, ყველა იმ ჩამოთვლილ ესე ვთქვათ, დადებით თვისებასთან ერთად უნდა აღენიშნოს ისიც, რომ მისი ყველა კომპონენტი FDA გრასის სიაში არის მოხვედრილი, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველაზე უსაფრთხო პროდუქტები არის. FDA გახლავთ ის ორგანიზაცია, რომელიც მსოფლიო მასშტაბით ესე ვთქვათ, ზრუნავს როგორც კვების, ასევე დიახ, მედიკამენტების უსაფრთხოებაზე და აქვს პირველი ხარისხის ესე ვთქვათ, უსაფრთხო მოქმედება, ასევე აქვს პედიატრიული დოზების საერთაშორისო
ფარმაკოპეური სტანდარტები, რაზეც თქვენ აღნიშნეთ, რომ პედოზირებას ნამდვილად არ იწვევს და არის რა თქმა უნდა ნებართვა ჩვილებში გამოყენებისთვის, ანუ ABC American Botanical Council-ის მიერ მინიჭებული, ესე ვთქვათ, ხარისხი, რაც ასევე დიდ როლს თამაშობს, მოკლედ, ჩვენ დღევანდელ მტკიცებითი მედიცინის რეალობაში. ცალკეული კომპონენტი, პრინციპში პიტნა, დავუშვათ და კამა, ну ყოველთვის გამოიყენებოდა ხოლმე ხალხურ მედიცინაშიც, აი მეტეორიზმის წინააღმდეგ და ზოგადად კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დაავადებების სამკურნალოდ და ეს არის თვითონ ნაყოფიდან, თესლიდან მიღებული, გამხმარი თესლიდან მიღებული აბსოლუტურად ბუნებრივი საშუალებები. ამიტომ არის ის სწორედ ესეთი მაღალი ხარისხის და ამიტომ აქვს მინიჭებული უსაფრთხოების ასეთი დიდი გარანტია. დიახ, თქვენ აღნიშნეთ, რომ ხშირ შემთხვევაში ეს გრძელდება, იწყება 3 კვირიდან და გრძელდება ხოლმე 3 თვემდე და 3 თვის შემდგომ უკვე ნელ-ნელა ბავშვის ორგანიზმი ადაპტაციას განიცდის, როგორც გარემოსადმი, ასევე საკვები კომპონენტების მიმართ და ნელ-ნელა, ესე ვთქვათ, ხდება კოლიკის მივიწყება, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, მაგრამ რამდენად არის შემდგომში უკვე ასევე დასაშვები, 3 თვის შემდგომაც რაღაცა სიმპტომურად აღნიშნული პრეპარატის გამოყენება? სწორედ სიმპტომურად ვიყენებთ ხშირად ამ პრეპარატს, იმიტომ რომ ბავშვებს, რომლებსაც აქვთ მიდრეკილება მეტეორიზმისკენ, აი ამ ბავშვებში ან ახალი საკვების დაწყება, როდესაც ხდება და ახალი საკვების შეტანა, როგორც დამატებითი კვება ბავშვთა კვებაში, იმ პერიოდში ძალიან კარგ შედეგს იძლევა და ერთჯერადად სიმპტომურად, აი როდესაც ბავშვს დავუშვათ აქვს ჩივილი, რომ მან ჭამის შემდეგ, ანუ საკვების მიღების შემდეგ მას შეებერა მუცელი, აი ერთჯერადად მიცემაც კი ამ საშუალების იძლევა ნამდვილად შვებას და პრაქტიკაში ასეთ შემთხვევები ძალიან ბევრი გვაქვს. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ წინა ბლოკში ახსენეთ ისიც, რომ როდესაც მეძუზური არის დედა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ესე ვთქვათ, თვითონ დედის კვებასაც, თუ როგორ ესე ვთქვათ, იკვებება ის. მაშინ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ძუძუთი კვებაზე და დედასთან აუცილებელი არის მოწესრიგდეს იგივე კუჭ-ნაწლავის ტრაქტის, ესე ვთქვათ, მდგომარეობა. რამდენად შეუძლია დედას, ესე ვთქვათ, მსგავსი საკვები დანამატების გამოყენება ამ კუჭ-ნაწლავის ტრაქტის მოწესრიგებაში, იმიტომ რომ მეტნაკლებად იმოქმედოს, რა თქმა უნდა, ბავშვის კოლიკის განვითარებაზეც. იცით რა, ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც დედები თვითონ ღებულობენ ამ საშუალებას, იმიტომ რომ როგორც წესი მშობიარობის შემდგომ ქალებსაც ძალიან ხშირად, როდესაც მიკრობიოტა ირღვევა, ქალებსაც ხშირად აქვთ ხოლმე მეძუძურ დედებს ეს პრობლემები და იყო შემთხვევები ძალიან ბევრი, როდესაც დედებმა თვითონ გადაწყვიტეს ამ საშუალების მიღება და მართლა არაჩვეულებრივი შედეგიც მივიღეთ. ამიტომ აბსოლუტურად უსაფრთხოა მიიღოს თვითონაც და მისცეს ბავშვსაც. იმიტომ რომ პრეპარატის ამ დანამატის პერედოზირება ნამდვილად არ ხდება არასოდეს, იმიტომ რომ ის არის აბსოლუტურად ბუნებრივი ინგრედიენტებისგან შემდგარი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ინგა და ბოლოს რას ურჩევთ მშობლებს, ესე ვთქვათ, როგორ უნდა აღზარდოთ ბავშვი და რას ურჩევთ ბეიბიქალმთან მიმართებაში კონკრეტულად? მე ზოგადად მინდა ვურჩიო და მოვუწოდო მშობლებს, იმიტომ რომ დღეს ალბათ ამ სოციალური ქსელებიდან ისევ და აუარებელი ინფორმაციით მშობლებს ძალიან ბევრი ნეგატიური ინფორმაცია აქვს და აქედან გამომდინარე ძალიან აჟიტირებულები, აგზნებულები არიან და დანევროზებულები არიან ჩვენი დედიკოები და მინდა ვთხოვო მათ, რომ აბსოლუტურად ყველაფერს აქვს თავისი კეთილი დასასრული, თუ თვითონ იქნებიან მშვიდად. ანუ, როდესაც მშობელი არის მშვიდად, როდესაც სახლში არის სიმშვიდე, როდესაც ბავშვს აქვს სულიერი კომფორტი, იქ ყველაფერი ძალიან კარგად მიმდინარეობს. ხშირ შემთხვევაში ჩემი უკვე ამდენი წლის პრაქტიკიდან გამომდინარე, ყველა იმ ბავშვთან, ვისაც აქვს თუნდაც რაიმე სერიოზული დაავადება, თუ დედას აქვს კეთილგანწყობა, თუ დედა არის გაწონასწორებული, აუცილებლად არის კეთილსაიმედო გამოსავალი. მე მინდა ვუსურვო მათ, რომ იყვნენ მოწესრიგებულები ბავშვებთან მიმართებაში და არაძალადობრივი ხერხები გამოიყენონ ყოველთვის მათთან ურთიერთობაში. იმიტომ რომ ნებისმიერი ძალადობა შობს ძალადობას და ბავშვებიდანაც ვღებულობთ იგივეს. და თუ სადმე ასე ღრმად ჩამიკითხია ანამნეზი, სწორედ ეს შემთხვევები ყოფილა, როდესაც ბავშვების მხრივ ყოფილა ხოლმე რაღაცა პროტესტი, რაღაცა დაუმორჩილებლობა, ეს ყველაფერი ხდება მხოლოდ იქ-სადაც ბავშვებზე ძალადობით მოქმედებთ. ამიტომ არაძალადობრივი მოქმედებისკენ მოუწოდებ მშობლებს. და რა თქმა უნდა, აი იმ პრობლემების შემთხვევაში, თუ ბავშვს აქვს
მეტეორიზმი, ამოქაფება, თუ აქვს ყაბზობა, ასეთ შემთხვევაში ბეიბიქალმის გამოყენება ძალიან დასრულელი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო რჩევებისათვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით ბავშვთა კოლიკაზე და ბეიბიქალმზე და ჩვენი სტუმარი გახლდათ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, ნიუჰოსპიტალის პედიატრიული ამბულატორიული სამსახურის უფროსი, კლინიკა მზიურიმედის ექიმი პედიატრი, ქალბატონი ინგა